აი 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 აი, ნახე ნახე ნახე. აგე, უყურე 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 უყურე. ბიჭო, ის რა ხე? აი ეგ აი ეს ორ მოგვინდა ძმაო, აი აქ არის, დაიმახსოვრე ეს ტოჩკა. ამას მე მოუშვებ, შენ ეგ ჩაუშვი. ჩვენ ეხა გვინდა რომ იქით თევზაობთ, ხო? ხო, ქარი იქიდან უბერავს. აქეთ უნდა ჩავაგდოთ ზურგს უკან. მო მო მო. ნაჩი. ბიჭო, ბიჭო, ესე რა. აი ეგეთი სასწაული. ნახე რა დავსპეცდი ძმა. აბა დილა მშვიდობის სპინინგისტებს და არა მარტო. როგორც დაგპირდით, დღესა ვართ წალკაში, წამოვედით მე და ჩემი ბოთხუზა ბრატი დავითა. ვაპირებდით ორი ნავით წამოსვლა, მაგრამ ზოგი ამინდმა შეაშინა, ზოგს დაეძინა და მოკლედ შემორჩით მე და დავითა ნაღდი რიბაკები. ხო და წეღან ნაპირზე სანამ ნავს ბერავდი, ზავი 3-4 ჩაგდება გააკეთა, ყველაზე დასვა ქორჭილა. ხო და ეხლა რავი, აი წამოვედით აქეთ წეღან გატარებაზე მეც დავიჭირე პატარა, მე მგონი კაი ჭერა გველის. ნახოთ აბა. აი, იქ მთებზე მართლა არის თოვლი შემორჩენილი, ხო იცი? დიდია? ნაპირი ნორმალურია რა. ნაპირიდან აიგრევებია. ესე იგი ქვების მხარეს უნდა ვისროლოთ. მოდი აქ შე. კაი გამა არის ჯიგო. აბა, საკაიფო? კი, კაცო, რა გინდა? საკაიფო. ნაცვალე ჯიგაში. ალგეთზე ეგეთი ქორჭილა სანატრელი გახდა ეგეთი კი არა, რავი საერთოდ. ეგრევე ვა, იქით არის თევზი? ვა. შემოვტრიალდე რა ვქნა. მე მგონი ზური. ო, ესეც ნახე რა, კაი ზომა. აი ზომები. აი აბა გავუშვებ მეც მაგეთ. აბა მამა ბიძა. ოხ, ეს ნავის ტრიალი როგორ გავასწოროთ, ორი ღუზა უნდა რა და ორი ღუზის თრევა კიდე. კისრები რო არ მოგვეღრიცოს, აი ითაც ვიყურებით იმ ნაპირისკენ ვისროლოთ. აი ეს. დაუტიე ესე თურმე მარტო არა. ვა, ბიჭო, ეგრევე. ეგრევე. ზის, ზის. ვა, ქვებთან ყოფილან ესე იგი. ნო რა. აა, ეს სკაილაინი ვაფშე სხვა არის რა, სულ სხვა შეგრძნებები აქვს. იმპულსი ძალიან აქრობს აი ამ დარტყმის და თევზის წინააღმდეგობის შეგრძნებას და ეს გადმოაქვს რა, ვა, რა გაძალიანდა დიდი ხარ თუ რაში ესე? ახე რა კაი ზომაა ბიჭო. ო! ესეც მაგრა გაგისწორდება. ბიჭო, მოდი ჩავაგდოთ იმაში სადოქში. თუ რამეა იმ ბიჭებს მივცეთ რა იქ დონკისტები რო ზიან. ბოლო და ბოლოს ის მაინც გვეცოდინება. რამდენი დავიჭირეთ. რა. რაც ცოცხალი იქნება და პატარები გავუშვათ, ფუთხუზები მივცეთ იმებს. ბიჭო, ყველა ჩაგდება, იმენა გვიჯდება დღეს რაღაცა. აი დღეა? ო ო ო რა რა გაგიწევს ის ხო არ გავაძრო. ის შოგამბადე. საპირი, მოდი აი ო რა ხე რა კარგები მოდის. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. აი ძმაო, ვინც არ დაიზარებს სათევზაო წასვლას და ვინც მიზეზებს არ მოიმიზეზებს და არ დაეძინება, ხო, იმას დაუფასდება და აბა დღეს პლოვი იქნება ძმაო და არ იქნება და ისა და ისა. წელს რაც ვერ ვისიამოვნე. ხო რა. დღეს უნდა ვისიამოვნოთ ძმაო. ვა, ვა, წავიდა ჭერა, არ ნახული. მოდი აბა. წავიდა ჭერა ნახული, დიდად არა ნახული, რავი, ყველაფერი. ბიჭო. ახდება. აბა დავაი. ბიჭო ურტყავს ბიჭო. შეაჯახე ძმაო. პატარა კი არის, მაგრამ ეგრევე ჩაგდების პირველივე ამოჯიგვაზე. ხო, ეგრევე. აუ, ეგ ნათვალე იქნება დღეს, ეს პატარა. ამას გავუშვებ, ეს სასადო კი არ არის. ბაზარ ნეტ. ბაზარ ნეტ. ო. აბა დავაი. პატარა ადგილი არა. ბიჭო, აი რა დამპლურად დაგვაყენა მაინც რა ამ ნავმა. ნავმა კი. ხო აი რავი რა. ეგ არაფერი კაც. ეგრე ტენი. პროფები ვართ, არ შეგვეშლება ეგენი. ერთი სასტავის ქორჭილები დავიჭიროთ, მოდი. არის? ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. არა, ჭერა წავიდა. გავატრიალეთ ნავი ქორჭილებით რა. გენდაცვალე, აი ძმაო რა კარგი არ გული მიგრძნობდა რა, რომ ბიჭო, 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 გაძალიანდა. აჰა. ამით არ მეძინა მთელი ღამე, ძმაო, აი ღმერთმა გამომიგზავნა. უყურე რა. უპა. ანუ ვიდეოებით იკლავდი ჟინს თევზაობის. თევზაობის ვიდეოებს უყურებდი, ძმაო, ბაზარი არ არის. ოხ. ბაზარი არ არის და ეხა აგე. კაროჩე მეც გიორგიმ დამაღალატა წამოსვლაზე უნდა წამომეყვანა ნაპარნიკი დაეძინა. დავითასაც გიორგიმ დააღალატა, წვიმა იქნებაო და არ წავიდეთო და მე და დავითა შევეკარით ღამის 3 საათზე შემთხვევით. დავაი აბა. აღარ დავაცდი დაცემას, ნახე ეგრევე ურტყავს ბიჭო. აა ჰა არის. ცოტა ბოხვერებიც გამოერიოს, აბა იქნებ. ნელა ნელა ბიჭო. აგრესიულად ბრწყავენ. ძალიან აქტიურები არიან, აი ძალიან. ბიჭო, ყანყალა მანყალა რაღაცები. უეჭველი მაგრა იმუშავე. თეილსპინერი. უეჭველი, ძმაო. ანუ ჩავაგდოთ, ახ, კაი, გასაშვები იყო და გაეშვა. ედი აქ. მოდი. რა ჭერა, რა ჭერა, რა ჭერა. ბიჭო, ბიჭო, რა კაი ზომაა, ის ხო არ გინდა, ჩოგანა. მოდი აბა ჩემთან მოიყვა. ახე რა კაი ტიპია. მენათვალე ჯიგარში, მოდი აქ. მოდი ბუტუზა ჩემთან. ეგრე. აბა წავიდა. ანუ ეხა ფეხით რომ მოხვიდე და ნაპირიდან ითევზაო, აი ესეთი თევზაობა იქნება. აი ნაპირთან ვიჭერთ პრაქტიკულად, ეხა ნავი პროსტო მოგვიყვანა რა აქამდე. თორე აი აქეთ რამდენი ჩავაგდეთ, საერთოდ არც კი დაურტყია და ნაპირთან ეგრევე. ოხ. აი არის. ოხ, არა გაეშვა. აი ბიჭო, ბიჭო, დარტყმა, ნახე, ნახე, ეს რაღაც კაი ზომაა. დარტყმა დარტყმაზე უყურე 1, 2 და მესამე მაინც დაჯდა. ანუ ყველა ამ ორ ტყმაზე დარტყმა აქვს. ვა, ვა, ეს კაი ზომაა, დავით, რაღაც ძალიანობს. ძალიანობს. მოდი ნავი შემოვატრიალებინოთ ამას გამოვიყენოთ. მოდი ერთი რა, ბიჭო, ბიჭო, ნახე, ნახე. ნახე. ვა, ვა, რაღაცა, ნახე რა კაი ზომა. ნახე, როგორი ბუტუზა. აუ, დიდი ის უნდა წამომეღო, დიდი ჩოგამბადე რა. ოპა, მოდი აქ. და ჩოგამბადე არ შეინახო. ნახე რა კაი ზომაა, შეხედე პროსტო ამას. აუ, შეგენა უყურე. მოდი ახლა, აგე, აგე მამამისი გამოყვა, ნახე. მოდი აბა, მოდი, მოდი, მოდი. მოიცა, არა, ბიძაშვილია დედის მხრიდან. მოიცა, ერთი წუთი, მოიცა. გაიჭედა. მოდი, მოიყვა. აბა. ოპა. და რაღაცა ამოუღე მიდი და. კაი ხასიათზე არიან ჩუგის და ეგ უფრო საკაიფოა. ხო, აი არ ანებებს თავს რა. ხო რა, აი. ნახე რა კაია. პირველი ჩარტყმა წამოყრა, გაიმაზა, აი ეგრე. კაროჩე, აი ჩოგამბადი აქედან საჭირო რამეა დღეს, როგორც ჩანს. არ ცდის რა, აი გატარებას არ აცდის. პირველივე ამ ორ ტყმაზე დარტყმები მოყვება. და რა კაი ზომები არიან ნახე. არიან სასიამოვნოა. ასეთ ქვებს დავაბა. აბა დავაი. აჰა, უტყავს უკვე უყურე რა. ბიჭო, ნახე. ნახე დაბლა დაცემას არ აცდიან, შეხედე პროსტა. ნახე, აა დაჯდა. ვა, ეს რაღაცა სასწაულია დღეს, აი. გაგიჟებულია, რავი, მე ესეთი კლევი, აი ერთად ერთხელ მახსოვს ალგეთზე იყო, ყველა ფერზე, ყველა ჩაგდებაზე მოდიოდა. უყურე. თან რა კაი ზომებია. აუ, გიო, გაგიჟდება ძმა. დაუჭირე მან ხო და მაინც. მოვა, ძლიერ გაგიჟ. ბიჭო. აი, ძა. ეს არასწორი. ო! ო, არის. რა ხდება რა, ბიჭო, ეს რა არის? აი, ეს რელაქსაცია გჭირდებოდა. აი მეც რა, იმდა კაი ჭერა რა, აი მომბეზ და წახვალ მთელი დღე რაღაც თითო ღერს იჭერ. ამო, ნახე ბიჭო, თა რა ბუთქუჩები არიან, შეხედე. პროსტა ამ ო. ნახე რა კარგი. აჰა. ო, მოდი აქ. გაწყვიტა ნახე თო. მოკლედ ისეთი აქტიურია, რომ აი ეს სატყუ არა. დამაქვს უკვე კაი ხანი არც ერთხელ არ მიცდია და ეხა მინდა ვცადო. ამაზეც თუ დაჯდა ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს ქორჭილა არის ძალიან უნამუსო ხასიათზე და ყველაფერს იღებს. დავით, შენ რა პროგნოზს აკეთებ, დაჯდება? უეჭველი დაჯდება. აა ცოტა მძიმეა, ფრთხილად უნდა გავისროლო. ისე ხარბობს, რომ ეს ნეტა რა ისა აქვს? რა ვიზუალი აქვს თუ რა ანიმაცია აქვს, ძალიან მაინტერესებს. როგორ დაცურავს? ეს უკვე საინტერესოა მართლა რა ანიმაცია. ნახე ბიჭო, გამიწყვიტეს. ამას გაგიწყვიტე ეს? ის დაარტყა. დაჟე ფლურო რო არ გადავაბათ, მე მგონი ზური. ხო, არა, ფლუროც მე მგონი არ. აა, ნახე რა კაი ანიმაცია აქვს, შეხედე. აა, აი უყურე, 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 უყურე როგორ ათამაშა. მე პარის ჰილტონს თუ დავიჭერ. აა, ერთ ცოტა. კაი ნაშაქორჭილა. აჰა, აბა ცოტა ჩაიძიროს, დავაცდი. თუ გაიჭედა და მაგის დედაც ადირი. აბა დავაი. აი, არის. დაჯდა. აა, აი ესეთ სატყუარაზე თუ ვინმეს რამე დაგიჭერიათ, საღოლ და თუ არა და მე ვარ პირველი. ნახე, ნახეთ. აბა ვინ არის ერთი? შეხედეთ. აი ფაქტი. შეუძლებელია შენ. ნახე. ლოყაზე, არა, პირში არ აუღია ძმა. ლოყაზე აქვს ეს არ ითვლება. ეგ უფრო გარყვნილია ესე რა. არა ბრატ, მე სხვა რამე მეგონა. წავიდა. კიდევ უნდა დავიჭირო ამაზე. ბიჭო, ეს ნავი ეხა ჩვენ ძალიან ტვინს გვიბურღავს, მოიცა ეს. მართლა ის დროა სილიკონს ცოტა ხანი თავი დავანებო. ხო, სხვა რაღაცებით ვიკაიფოთ, სანამ ესეთი ჭერაა და სილიკონით ხო ყოველთვის ვიჭერთ. აბა წავიდა კიდევ ერთხელ. ჭუჭუყვერი. აბა დავაი. არის, არის. ვა, ძმაო, ეს სატყუარა თუ როდეს მე იმუშავებ და გაეშვა. არ მეგონა. ეხა კიდევ უნდა დაჯდეს. არა, იქ იმინა ნაპირთან არიან რა. ზანგის გავუშვა მე? მოქცე. ვიდი დააყენე. პროსტო 15 გრამიანია და ფრთხილად ისროლე. დააყენე შენც ეგა? ზანგის, ზანგის. შენ ჯონი სიმსი მიტენია და. ოპა, ოპა, ოპა! გაეშვა. გაეშვა. ცოტა ხო, პაცეჩკა, რომ წამოზდო. მეთქი არ იმას ხო. აბა დავაი. მე აქეთ ვითევზავებ, აი ეს. ბიჭო, რა ოხ. ოხ, არის. პაცეჩკა უნდა ძმაო. ნაპირზე რა, ხო. მე უკვე აღარა. აი ხა ამას ფოტო როგორ არ გადაუღოთ. აი ცოტა ტიტლი გაგიკეთო. აი ეს არ არის საფოტოე. შემოტრიალდი აქეთ. აი ეს. всё, გადამაღებინა. მოდი აქ. დასვი. ზანგისას. ახ, ჩემი რა თევზაობა წავიდა ძმა. აუ, ეხა ეს თუ ჩავაზაცეპებ, არა, არა, გავწყვიტე, всё, დამთავრდა. საღოლ. всё, მე გავწყვიტე, გადავალ თეილსპინერზე, რამე ისეთზე რა. აა, ეხა წვიმები და ეგეთები არ იყოს. აბა, აქეთ ნაპირს ვცადოთ. აი, ყველა იმაზე წამოვიდა. აბა, დავაი. არა. ოპა, არა. აა, ბიჭო. ნახე რა. როგორ, ყველა იმაზე ურტყავს, ნახე, ნახე. აი ეგრე მიკეთებს მე. პატარები ხო არ არიან, ე? არა ბიჭო, კაი, ხელში რო ყოფილი არა წაწვა. აი ზომას რო აბა. всё, აი ქვებს გამოცდი და მორჩა, აღარ არის. არა, კაი ბოლომდე გამომყვა მე ძმა. შეგნივ რა თვალი აქვს. ოხ, შენი. აი არის. აი მისდევს და ელაქუცება რა, ისე პატარ-პატარა წარტყმებს გრძნობ. ო რა არის, რით ვერ ამოხვედი. ო, კაი ზომაა ეს. ო, რა ბუთხუზაა, ნახე რა იმია ჩაფსკვნილია, შეხედე რა ცხვირი აქვს. ნახე, რაღაც სხვა ტიპია, კარასის ცხვირი აქვს, შეხედე ამას. უყურე, არა, არა, გავს. რაღაცა. განსხვავებულია. გავუშვი. აი ესე თეილსპინერზე. აი. ო, რაღაცნაირი მოკლე პირი აქვს ბიჭო, მართლა შეხედე, ვერც ავკიდებ. აქ არა? კალმახის და კარასის ნაჯვარი ხო არ არის, რავი. ქოთეხივით, ხო? ქოთეხივით ცხვირი ქონდა. ხო ქონდა კი. ესე, გავუშვათ ისევ. თეილსპინერით თევზაობა მაგრად ასწორებს რა. დაეცა. აბა და ოპა, ზის უკვე ნახე, არც დააცადა დაცემა. всё, მორჩა ობამას. ობამას. звёздный часы. გაეშვა ეს დამპალი. ოკეი, კაი ხარ, არ იმუშავებს და ვერაფერი. დიდი ატაკი ხო, აი ეგ უნდა მეთქვა რომ იქნებ რამე მოშნი დაჯდეს. всё, ისევ თეილსპინერი დავაყენე. ვა, აი უკვე ურტყავდა, ნახე, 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 ნახე. ნახე რა. უყურე, დაჯდა. თეილსპინერი ატაკე ძმაო. მე მგონი არც უნდა ფლურო არაფერი. არა ხო, მეც აღარ ვაყენებ ფლუროს. აი მე რამდენი ხანი მოდის. რა. ეს გასაშვებია. აი ესეთ თეილსპინერზე მოკლედ. რაც დავაყენეთ ყველაფერზე დავიჭირეთ ჯერჯერობით. აი ერთი ყანყალაზე არ დაგვიჭერია, ხო? იმას გავუშვებ პატარა. ძალიან მალე ჩაწყდა ეგ ყანყალა, თორე. აა, ვერც ასცადე წესიურად. ცოტა პატარა ყანყალა. ვა, ხელი გამიცურდა. ნახოთ რა ხდება. ყურე რა. ოახ, ნახე, როგორც კი მიუშვი ეგრევე, აბა დაცემაზე. აგე, დაცემაზე აიღო, ძმაო, ცოტა მიშვება უნდა. რა, აუცილებელი ძალიან ახლა იყოს. ხო, რა, ნუ გატარება უნდა სცადო მაქსიმალურად სხვადასხვა. ნუ დაღუმ-მუღამო დღეს რა უნდა. ეხა კი პრინციპში იღებს ყველაფერზე, მაგრამ ზოგადად გატარებების ცვლას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მიდი ცოტა მოხვერა რამე. ესე. აბა დავაი წამოვიდა. ურტყავს უკვე. იო, პატარა მიშვება და ეგრევე აიღო. აი წათამაშებებს რო აკეთებს, დაუპაუზე და ვსიო იღებს. კიდე გატყვიტე? არ დააცადო ბოლომდე დაცემა. ბიჭო, არა, არ ვაცალე, მომქონდა და თუ ხო არ გადაგიჭამადო? არ ყა და გაქრა ეს ესე არ მინახია. ესეც კარგად აჩხუბობს. თავს რო არ მქონდა, ეგრევე ის მქონდა, ნახე როგორ ეს. ნახე რა კარგი ზომა. უკაცრავად არ გასანა. უყურე რა. აბა მიდი skyline უნდა გავუძლო, ვერ უძლებს, მაინც ეს ცოტა ჩაუკეტო. არა, ამოვიყვან. ამოვიყვან. ნახე რა ბოხვეხვა. ეს მე მგონი დღეს ერთ-ერთი ყველაზე დიდია. მაგრამ არ გაგვიკვირდება რომ კიდევ უფრო დიდიც დაჯდეს. არა, ნაღდად არ გამიკვირდება. მეცა სურათი გადაუღო ამასაც, ამ ჯიგარსაც თავის tail spinner-ით. ეს. ეს ახლა არ გაფართხა. აი ეს აქვს კარგი რომ ზღვის თევზივით აღარ აფართხალებს ხელში რა. ზღვის თევზს სანამ ამოუღებ. აჰა. აი, რა კაი ზომა დაჯდა tail spinner-ზე. გავუშვათ. გავუშვათ არა, ჩაუშვათ. და ქარმა მიმართულება იცვალა როგორცა ჩანს. აბა დავაი, წამოვიდა. უყურე, უკვე ურტყავს ბიჭო, всё არის. არის, ვახ, მას ცოტა უნდა მოვუშვათ თორე. რაც უნდა დაძირო. ჯერ კიდე პაპლავოკიო და კარასებიო. ო რა პაპლავოკი და რა კარასი. რა კარასი რა პაპლავოკი. ტეილსპინერი იმას ხო, თან ჩინური ტეილსპინერია. საითა ხარ ვაიმე რო არ შევხედე? მოვედი უკვე. ზორგის ქარმა დაგვიბერა. ვა, უკვე ზის, ბიჭო, რა ხდება? ბიჭო, ხო არ დაურეკო გიორგას, უთხრა წამოვიდეს. ესეთ თევზაობას როდი შეესწრება ეგ კიდე? სერვიზზე მქონდა კოჭა, მაგრამ არ ეშველა ჭება. ო, აი ესეთ კლიოვში რო ლოვა შემხვდეს დარხეული მაქვს. კიდე კაი არ წამოვიდა დღეს. არ ქულები ჩაიწერა ის ლოვა. არა, ლოვა მოკითხვა ძმაო, დღეს ქონდა შანსი მოგების. აა ბიჭო, ცოტა ნელა ხო არ უნდა? არა, პირველი რო წაარტყა, ნახე რა უქნა. აა, ბლანდა ეგრევე. ბლანდო უქნა. ნახე, აი ეცემა და ურტყავს უკვე უგრძნობ ხელში. აა, ზის უკვე ნახე. დაცემას არ აცდიან მოკლედ რა, აი როგორც კი წყალში ვარდება, ეგრევე დარტყმებიან. ძალიან გიჟური აქტიურობა, რა ვიცი, ესეთი მართლა არასდროს არ მინახია. ოჰოჰო. ჩემი წარტყმა, ბიჭო. ხო და მიუშვი მაგ დროს, აი როგორც კი იგრძნობ წარტყმას, დაუპაუზე და ეგრევე აიღებს. ეგე? იმუშავა? ახ, გაიშვა. აბა, ცოტა აქეთ ავცდი, სიღრმეში იქნებ დიდი იყოს რამე უფრო. ანუ ფიდერივით მოუჭიმე ჩაძირვისას და უგრძნობ დარტყმებს რა, სანამ იძირება. ნო, არა, ჩავარტა თუ არა, ეგრევე წამი. ვა, რა ბუთხულზები არიან თან. აბა დავაი წამოვიდა. რა, რამე უცნაური სატყბო არ არსებობს კიდე? რავი, აგე ტრიალებიც ამ აქ. მეტალვიბი. პროსტო მეტალვიბი ცოტა ზაცეპიანი ტიპია. არა, აქეთ არ არის, იმინო ქვების მხარეს არის რა. დაჯდა ხო ეგრე? ვა, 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 ვა. ნახე თუ უნდა გამოუშვა მეც. არა ბიჭო, რამე სხვა თევზიც არის. წინაზე ის რო გადავავი და ჩავაგე, რო გამირტყა, ეგრევე გამიწვრეტა. სწრაფ ჩამკეტიანად. კალმახი შეიძლება მაგაზე დაჯდეს, მაგრამ კალმახმა რატო უნდა ჩაგიწყვიტოს პრინციპში ეგრე? კრილები რასა აქვს ისეთი ან ხო არ გამოეც, ხო, ნუ მიდიხარ ეხა ცომ. ვაუ ბიჭო, რა ბუთხულზები მოდიან. ეუ რა კლუბი, მე მგონი დაურეყო მეორე შასკავა ბიჭო. გაღვიძებულია უკვე ფოტოები გაუგზავნე, მე მგონი ისა ქნა. აჰა. რაღაც მესიჯები მოვიდა და არ მინახია, ალბათ მაგისი იქნებოდა ამ დილადეა მეტი ვინ მომწერდა ეხლა. ნახე რა, ისევ დამპლურად გვაყენებს. რატო არ შეიძლება რომ აი აქეთ იყოს ეგ ნაპირი და არა იქით? აი ეს ნავი სულ ეგრე დგება რა. ოპა, არის. გაეშვა. მიდი აბა სხვა ცოტა დიდი. ნახე, ნახე. აბა დაუპაუზოთ. რა, ბუთხულზა? აი ზომა არის ეხლა. ვა, მიდი, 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 აბა. კაი ზომა არის. ყველა კაი ზომა არის, მოკლედ რა. არა გვიბლანდოს ბიჭო, მაგ აქეთ არ გამოუშვა, მეც თევზი მომყავს. ბიჭო, რა შვება, წორ მართლა რა დას კალმახი ხო არ არის? არა, ნავისქვეშ, პროსტა ძალიან გაბრაზებული და ჯანზე არის. ნახე, ნახე რა ბუთხულზა. ამ ეხა ეს არაფერი არ არის მაგასთან შედარებით, მაგრამ ნელა, ნელა ჯოხი ბიჭო, ნელა, ვა, საღოლ მაგის ცხვირმა რა. როგორ გაუგძლო ეხა მაგას? ფართოლი კაი ჯოხია ეს. ნახე რა კაი ზომა. კაი ზომა არის. ჩაყლაპული აქვს მთლიანად. არ არის ჩემი ლანცეტი. ექიმი დავითა, ეხა პატარა ოპერაციას ჩაგიტარე. რაღაც, ო, რაღაც კაი ზომა დაჯდა. ან დაკუნთულია, რავი, შეიძლება სპორტ დარბაზიდან მოვწყვიტე უცბად. ან დიდია. აბა, აბა, აბა. ვა, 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 ნახე, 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 ნახე. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ბიჭო, რამხელა ქორწილაა სხვა. რა იცა ქორჭილაა ვაფშე, ეს რა არის, ნახე. ვა, შეგენაცვალე, მიდი დავით. აი ცა მაგ ხომ გავხსნა? ოპა, ეგ არის. გენაცვალ, აი ძმაო. აი ეს უკვე კაი ზომაა. აი ეს უკვე ნახე პირი ბასივითა აქვს. უყურე რა ხელაა. რა, საღოლ, აი რაც მინდა, ხო, შაორი გეხვეწები. დავით ააყენებს ეხა დიდ სილიკონს. აქ არის ყლაპიე მაქსიმალურად დიდი. ნემსკავებიც მაქვს დიდები თუ გინდა ოფსეტურებიც, ისეთებიც სამაგისო რა. ოპა, ზის უკვე. მოკლედ თევზი მოდის აი რავი რა, ხო ხედავთ ეხლა თქვენ და. კი ვრთავ ვიდეოებს რაღაც მომენტში, მაგრამ აი ყველა ჩაგდებაზე თევზია, უთევზოდ არ ამოგვიღია, რავი, რაც დავიწყეთ მე მგონი. ხო, ხო არ ყოფილა რომ გაგვეტარებინა და თევზი არ ამოგვეყვანოს. გულით რო გვინდოდეს არ გამოგვიღ. თან აი სულ ისეთი კაი ზომები მოდის რა, იშვიათად პატარა რაღაცა შეერიოს. ეხა ეს პატარაა მაგალითად. ეს არის გასაშვები ეგრევე. წადი. აი ესეთ ჩინურ თეილსპინერზე. კონა რო 20 ლარი ღირს ეგეთზე. და დავაი წავიდა. აა, აი ხა მიუშვებ და არა. აუ, არა, ზის, ზის. აა, გაეშვა. ეგ არაფერი, სხვა დაჯდება ეხა. აი. აი. ცოტა პატარა დაჯდა. ესეთი. ეს წავიყვანოთ. უფ, მადლობა ღმერთს რომ ლოვას არ ეცალა დღეს, დარხეული მქონდა იმენა. მიდი დავით, მიდი რაღაცა მჯერა რომ მოშნი უნდა დასვა. ბიჭო, ნახე. ამოწყმას არა. ნახე რა, ის დარტყმა-დარტყმაზე აქ არ ჩერდება, ანუ გუნდებია რაღაც სასწაული. რა, გაგიხსნა? რა იყო ამისთანო? დააყენე რა რაღაცა ცოტა ისეთი მოშლი. რა ხდება მეც კარაბინებს აღებენ, შენ კარაბინს. მეც გამიხსნა წეღან და შენც, აგე. ძალიან ისინი ძლიერები არიან რა ფიზიკურად, აქ მაინც სიმაღლეზე რო არიან უფრო ამაზე დიდი კარაბინი არა. დაკუნთულები არიან, ამას გავუშვებ. ამაზე დიდი კარაბინი გაქვს რამე? არა, დიდი არა, მაგრამ რავი, სიძლიერით, ან მოუჭირე ცოტა მაგრად. ამ კარაბინს შეუძლია ერთხელ რო პირი დააღო. ოხ, ჩემი დავიწ. დავიგვიანე, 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 ზაცებში არ გავიჭედოთ. არის. სასწაული ჭერაა რა, აი სასწაული. ნახე თან რა ზომები მოდის, პროსტო შეხედე ერთი მეორეზე ფუთხუზები. იმინა მართლა სქელები დაკუნთულები არიან რა. გავაღე. კარაბინები გვიხსნია ძმაო. ხო, კარაბინები, აი მეც გამიხსნა და დავითასაც გაუხსნა. ორა გულს არ გაუხსნია ეს კარაბინი ძმაო რა. მივუშვათ ცოტა. აი ხო წამოვიღე, არა. არა. აა. ბიჭო, აი, ახ. არ ვიცი, ალბათ ერთი თევზი ნაღდად არ მოძდევს, დიდი გუნდია და ხან ერთი, ხან მეორე, ხან მესამე ეტაკებიან. ვა, გავმაზე, ეხა დავიჯერო ამას უთევზოდ ამოვიღებ, კი, ცოტა შორს წამოვედი. აი პირველად უთევზოდ ამოვიღე, ისიც იმიტომ რომ აგი გადაბლანდულა დაბლა. დარტყმების მერე აიბლანდა. აბა დავაი.. მაგაზე მოშნებიცა მაქვს თუ რამეა. არა, ეხა ერთი ორ სამას გავუკრე. ამაზე მოშნიცა მაქვს კიდე. თუ ამაზეც ესე არ გაჩერდა, რა ვიცი. წესით უნდა იყოს აქ კილოვანი ქორჭილები ძმაო. მეც ეგრე ვფიქრობ. თუ რამეა, სასწორი გაქვს? ჰა? მე დავითრიე თემუზე სასწორი, რომელსაც ზედა აქვს პახოდუ რულეტკა. ეგ გამისწორდა რა. ელექტრონულია და თან გამოსაკეცი აქვს რულეტკა. გაზომავ ეგრევე. ეს დამჯობი რო ქუგია ეს ხელა რო გავატარო. გავუშვათ. აუ, აი აქეთ გავუშვათ, აბა ერთი რა ხდება, ვნახოთ. მოდი. გრძელი სილიკონია ბიჭო, უფრო დიდი ნემსკავი მინდა. არის. აი, კარგი მონაკვეთია არის. დასვი შენც? აუ. აუ, აბა ვისი უფრო დიდია. ჩემ ა კარგად მეცხრურება. ჩემ პატარაა მაინც. რა მაგ არა ბოლოში იციან ხოლმე ძალიან მაინც მაინც აბა ერთი. ნახე, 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 ნა, აი ხო ვიძახი, უყურე რა. ვიმინა მართლა ძლიერები არიან ეხა ესეთმა პატარამ ეგეთი, ნუ არ არის პატარა, მაგრამ ნუ მაინც. აბა. ო, რა ერთნაირია ძმაო, არაფერს არ ვიძახის, იო, ორივე მაგრები ვართ. კაროჩე, ამაზე გრძელი სილიკის მინდა ნემსკავი თუ რა. მა, კი, კაცო, რას ლაპ იმინა მაგარი ნემსკავები მაქვს. აი, ერთი ამ ხელათი გრძელია რა. ესეც ეხა პატარა არ არის, ხო ვაძახარ ამ ხელა. ვა, თეილსპინერი კაი, არ შეცვლა გინდა სილიკონის, არც გიჭამს არაფერი. ამოიყვა გადააგდე, ამოიყვა გადააგდე, არც ფლუროკარბონი, არაფერი. ძალიან უნამუსად ავთევზაობთ დღეს. ეს ძმაო, აი. აპა, არა. მიდი კიდე. არის. არის, რა თქმა უნდა. მოაპობს, მოდის აი. გლისერზე უნდა გავიყვანო. ოპა! აი ეს ეხა ყველა იმის ემით ამოღებაც წინის ბურღია, სილიკონს კიდე ეგ პლუსი აქვს, რომ აი ეს ჩალიჩი არ უნდა. მე შუქის ნემსკავი დავაყენე ძმაო. მიდი, მიდი რა, რაღაც დიდი უნდა დასვა შენ ჯერა. ამის მერე ეს თუ გაგრძელდა კიდე უფრო დიდი უნდა გავაყენო სილიკონი ძმაო. ახე ბიჭო. მაგარია რა, ძალიან დღეს. არის. არის. თეილსპინერი პარსავს ყველა ჩაგდებაზე თევზია რა. ვისაც თეილსპინერით არ გითევზავიათ, დიდია? ოღო, მიდი აბა, მიდი. თეილსპინერით ვისაც არ გითევზავიათ, გირჩევთ. ვო, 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 ვო. ვო, შეხედე. ჩემიც გაძლიერდა. მოდი აქა, ვახნელო. აბა, აბა, მიდი დავით, მიდი დავით, მიდი დავით, მიდი დავით. მოდი აქ შენ. რა ხდება? აბა, მიდი ერთი, ვინ არის? ზათავარ მე. ვა, რა ბოხოხა, მომიყვანე, აბა, მომიყვანე. მომიყვანე. ობა, მაქო მოუშვი კოჭა. რა ხსნა მაქო? ნახე. აი შენი ბიგ ფიშიც. იმედი ამაზე დიდწელს დასვამ დღეს. აჰა. სათვალის დროც მოსულა. აი დიდი სილიკონი, ნახე, ეგრევე დიდი დაჯდა. აჰა. მეც ხო არ გადავიდე. ამის მერე კიდევ გავზრდით ექსპერიმენტს. ნახე. რა ზომა. ფოტო არ გინდა? ე, კაც. ჯერ რამოდენიმე გადაგდება ეს და ექსპერიმენტს აუ, დიდი სილიკონი. კიდე უფრო დიდი სილიკონი უნდა დავაყენო რა. აი, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ეხა. მიდი, გიგანტურებიცა მაქვს. მერე თუ რამე თუ მართლა დიდები წამოვიდა, მეც მაგაზე გადავალ. თეილსპინერი კი ასწორებს ძალიან, მაგრამ დიდი თევზი უფრო. აი, თეილსპინერზე ხო ყველა ჯდა, პროსტა აი აი მეც მანდ უნდა ჩავაგდო. მოხსნითგან დავიღალე რა, ისეთ ლაპავენ რომ სამკავს. ო მოდი ერთი და ო ზის უკვე. ზის უკვე. ო, კაი გონა. დაცემაც არ დააცადა. მიაქვს. არა, წამო აქეთ. რა ხდება? დიდია კიდე დავით? კაი ხო ზომა. არა, ესეც კაი ზომაა რა. მოდი აქ. ნახე. ვა, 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 ბიჭო, გლიცერზე გავიყვანე, გლიცერზე. რა თევზაობა ნელა, ცხვირი ნელა. ო, შენ მაინც. მაგრა, მოდი ახლა. ანკეს გავუფრთხილდი. ცხოველი არის. ეს, აი. აბა წავიდა. აი ვაფშე. დიდი ცოტა დიდი. აა, არის. უფ, თეილსპინერი. მომენატრა მაგრად რა, აი ალგეთზე ვითევზავე. შარშან წინ ალბათ ყველაზე კარგად თეილსპინერით რა. ხო და ვისაც წეღან ვიძახდი, ვისაც არ გითევზავიათ თეილსპინერით, აი ესეთ ჭერაში თუ დაემთხვევით, აუცილებლად ცადეთ, აი სულ სხვა შეგრძნებები აქვს და სხვა სიამოვნებაა. 4 და 2 ინჩია. აბა, აბა, რაზე გადადიხარ? მიდი, აბა, მიდი. აჰა, ნახე რა ბოხვერაა ესეც. შეხედე. მოდი აქ, მოდი აქ. ოხ, მოდი აქ. უყურე რა კაი ზომები მოდის, ბიჭო, რა ხდება? სასწაული კლოვია ბიჭო. სასწაული რა, აი. ვისაც ესეთი პონტი და ესეთი შანსი გექნებათ, არ უნდა გამაწოთ რა. ხო, მაგრამ ესეთი შანსი რო ქონდეს, საჭიროა რომ ხშირად იარო. იმიტომ რომ თუ ეხა თვეში ერთხელ მიდიხარ, ხო, აი მცირდება შენი შანსი რომ ეგეთ იმაზე დაემთხვევი. ჩვენ ეხა კვირაში ერთხელ დავდივართ, მაგრამ მაინც ცოტას დავაცდი. ოპა, ცოტას დავაცდი ჩაძირვას. აბა წამოვიდა. აბა არის. არის. ვა რაღაც ძალიან დიდი უნდა დასვა რა, აი ხელს რო დაგიღლის, ეგეთი მინდა რომ. მიდი, მიდი. ეგ მინდა მე. ვა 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 ნახე, ნახე, ნახე. ბიჭო. არა და არა, ნახე, არაფერი ზომა არ არის რეალურად და პროსტო რა ძლიერები არიან. მოდი აქა, ესე. და რა ტესტი და რა ჯოხია ეგ შენი? უი, ხო. სულ მავიწყდება რა, მგონია რომ მე რო ვიცი ყველა მიცის. მოკლედ ანკესი არის ფავორიტის Skyline-ი, 3-დან 12 გრამამდე. ფასტი. და აი აღვნიშნავ. აუ არა რა ჩააძა. მივცურდეთ თუ გინდა. მივცურდეთ, რაღაც შეგვიძლია გადავხდა. მივცურდეთ და ამოვიღებთ. მაინც აიცა ძმაო. ბიჭო. მიდი ღუზა ამოიღე, კაკრას მანდ დავდგეთ და რასაც ვიძახდი აქეთ იქით ვისროლოთ. არის, არის. ნახე როგორ ღუნავს რა. ვა ვა ვა. ბოლოში ძალიან იციან გაძა. ბიჭო, ბიჭო, ნახე, ნახე. ნახე რა, რას ვიშვება პროსტო. ნახე. აი ძალიან ძლიერი თევზია, არ ვიცი, აქ ალგეთთან და სადაც კი ქორჭილა დამიჭერია, ესეთი ძლიერები არსად არ შემხვედრიან. არა. ვა, დიდია რაღაც უნდა გავუშვა. თუ არა. არა, დიდია მე მგონი. ეს კოჭა მქონდა მოჭერილი და მაქო. მაქოა ეგა თუ რა ქვია მაგას ბიჭო. დავით. მაქო. აბა მოდი ვინა ხარ? კაი რომ ტეილსპინერი უყვარს რა, ხო ვიძახი ვინა ქორჭილას სილიკონის მერე ალბათ საყვარელი სატყუ არაა. არ კარგია, აი ესეც. თევზი მოდის ღელესავით. არა დავით? აი ამას აქვია ღელესავით მოსვლა. თერჯიკო რო იძახის ხოლმე. არინანინა. არინანინა. თერჯიკოს მოკითხვა. არის ნა ეს მართლა ნანინა რა, აბა მეტი რა. ოხე უკვე, ოღ ბიჭო უკვე იჯდა. თა კაიზობა იყო. 403 ძალიან დიდია უკვე. გავაგრძელოთ. უკვე ურტყავს. აა. არის. ვა ვა ვა. კაიზობა. კაიზობა. და ძალიან თუ მოვინდომეთ, მერე შეგვიძლია ნაპირიდან გადავიდეთ ფეხმძღობელად ვითევზავოთ. <laughs> გავშალოთ ფეხი. რა, იქ ჯდება რა, აი ნაპირიდან რო ითევზავებ ისეთ ადგილას. ნახე, ნახე, ნახე. უფ, უფ, უფ. მოდი აქ თეილსპინერის მოყვარული ქორჭილები. ოპა. ნახე რა კარქია. შეხე, ოხ, ოხ, კოჩეთი. შეხედე პროსტა რა. უყურე. აი ეგრევე უკეტავ და დაჭიმულზე იძირება და თან დარტყმებიც აქვს. всё, ჩაიძირა, წამოვიდეთ. ვა, ნახე, ნახე, ისევ, ბიჭო, როგორ წაიღო. კავშირია, პირში იძირება რომელიღაცა. ხო, აი პირღიები არიან და ჭკაპ ეგრევე. მაღლა იყურებიან. აი ძმაო, აქ უნდა ჩაატარო ნავების ტურნირი. აბა აქ იქნება ესეთი ჭერა რო დაემთხვეს. აჰა. საჩს უნდა გადაუხადო სამმაგი ძმაო. ამოდი. ო, ნახე, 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 მაგარი ძლიერი თევზია რა. შეხედე რა პროსტო. ბოთხუზები ზიან იქ როგორცა ჩანს. დაეცა უკვე. დაუპაუზოთ. წამოვიღოთ. არის, არის. მოდი ერთი, მოდი, მოდი, მოდი. ო. მოდი აქ. დაკუნთულები. აბა მიდი დავით. შენ უნდა დასვა რამე სასწაულმოქმედი. ესე დავჯდები, რომ შენც გამოჩდები, მეც გამოვჩდები. არის? აბა ვინ უფრო დიდს დაიჭერს? ძალიან დაჭერილი მაქვს. ვა! ბიჭო, აჰა. აა არა მოვიღე მაინც ცარიელი. ნა. დიდ სილიკონზე დაჯდა? ახე რა კარგია. ნელა ბიჭო, ცხვირი ნელა, რავი, როგორ არ უნდა გატყდეს ეგრე წესით? რას ამბობ? აჰა, სოლიდია ეს. მე კიდე სულ მეშინია ეგრე ამოღების. ოხ, მოდი ერთ ჩემ. ეს წონა 15 გრამამდე ჯოხისთვის პრობლემა არ არის, იმიტომ რომ კილოიან. აი ესე არ უნდა ხო. აა, უძლებს აზზე ხარ? მე კიდე მეშინოდა სულ რომ ლოვას ტვინს უბურღავდი, მეთქი გატეხავ ჯოხს. ანუ ეხა შეიძლება ლოვას ჯოხი ისა აქვს რატო? White Bird-ი. ხო, White Bird. ეს ეხა T1100 კარბონია და უფრო ბევრად ძლიერია რა. ოპა, ახეჩ. აბა ცოტა იქით რა ხდება? ვა ვა ვა, დაჯდა უკვე, დაჯდა უკვე. ცოტა გაჩეპირდა ნებები მეიცავე. აბა ეხა ეგ წვეთი რო დააყენე, რას ელოდებოდი ამ ქვებში? ჩვეულებრივ ჯიგზე რა. ჩვეულებრივ ჯიგზე დროპშოტს იმიტომ გეუბნებოდი ის წვრილი რო არ იჭერდება და ეგ წვეთი აი ყველაზე ზაცეპი რაღაცაა. არის მაგას ეძახი წვეთგრძელი. წვეთის ფორმა რო აქვს. აი ეგ აქვს. რო განივრდება ხო წვრილში შედის თავი და მერე ის განიერი იჭედება. რაღაცა ხო. დააყენე ძმაო თეილსპინერი რატო წვალობ? აჰა ნახე. მოდის და მოდის, მოდის და მოდის, მოდის და მოდის. რაღაცა განსაკუთრებულად დიდს ველოდებოდი რა. ხო, მაგრამ მაშინ მაქეთ არ ჩააგდო, ცოტა ეს ცერად, იმიტომ იმ შიგ ქვებში უშვებ. ან გაატარე იმით. ნაპირთან ახლოს აღარ ვაგდებ, გაიგე? ჯიგით არა, ჩვეულებრივი გატარებით გაატარე. ვახ, რა მოხდა ბიჭო, ჩაიკეტა ნახე რა. კიდე კაი არ გაწყდა და არ გაწყდა. ფლუოროკუდის პონჩში ხო რა, პროსტო აი როგორც თეილსპინერს ვატარებ ეგრე. აა, შემგენაც ვალე რომ ფლურო არ. ხო, მეც მიხარია ხოლმე ეგ ფლურო როცა რჩება. ბონუსივით არის რა. ჯეკპოტივით არის. დამაწყნარებელი რო. ვინ არ ეკავს? ვინ არ ეკავს ამ პლეი-ოფში ძმა? ვიღაცა ვინც კლოუსი მოდიოდა. აბა მაიცა როგორ უპასუხო იმინა კლოუ აჰა აბა. ეხლავე გიპასუხებ ჩემო ძმაო, ვინც არ უნდა იყო. ამოვაგდო ეს თევზი. ოჰო. ო, რა ის არის ნახე რა, ორი ლამაზია. ხო, რაღაცნაირ საკაიფო ფერები აქვს. გემრიელად ჩაეშვა. აბა დავაი, დიდი ქორჭილა მიდი. ხო. რავი, მაო ძმაო, დავით, გირჩევ რომ დააყენო თეილსპინერი რა. ახი არ აცდის უყურე ეგრევე. ატაკი, აბა მიდი. ამას რაღაცა სწრანი ის არის. ხო, აი შორსაც ხო გეუბნები. აქვს და რაღაცა ზემოთ მიდის რა. ვერ ისვრი შორს მაგას. საერთოდ აი ტრიალების სროლა ძნელია რა შორს. ინტერესი მქონდა აი რაღაც თან თევზიც რო აქვს, თან ტრიალაც რო აქვს. ურა. კი, ეგ კარგად იჭერს. ეგ მე მქონდა ეგეც. რავი იყოს. კაი, რახამ ეგეთი პრიომი ჩაატარე, წადი. მარი არ არის ძალიან დიდი ბიჭო, მაგრამ ამუცხო ფორმის სილიკონზე. აუ და რამხელა სილიკონი უყენია, შეხედე პროსტა. ნახე ერთი რა. ნახე რა, რა არის ეგ რა, ან რისი ნაჯვარია? ნელა ხელზე არ წამოგდოს. მოკლედ მე უნდა დავაყენო ესეთი მეტალური ბოლო თეილსპინერი ჩავწყვიტე და პრინციპში რავი თეილსპინერით მაინც უკვე იმდენი დავიჭირე, რომ ვცდი ეხა ამას. 10 გრამიანი. შენ რა შენ ისევ მაგ დიდ სასწაულ სილიკონზე თემზაო. აბა, ნახე რა კაი დიდია. კიდე ურტყავს ამ რაღაც. წავიდა მეტალბიბი. კარგადაც გაფრინდა. მოდი აქეთ. ოპა, არის, ძმაო, ყველაფერს იღებს, იმინა, გაეშვა. ვა, რაღაც კაი ზომა იყო. გამოვიღოთ. მოკლედ რითაც არ მithევზავია და რიციც მithევზავია და მონატრებული მაქვს, ყველაფრით უნდა ვითევზაო ეხლა. აფსუს ვობლერები როგორ არა გვაქვს ბიჭო, დიდი ვობლერი აი ეხლა. აუ. აბა, როგორ არ ვიფიქრეთ? ვობლერებზე მაგარი კაიფი იქნება. არა, ეხლა დიდს რო გაუტარებდი უკვე ნაღდად დიდს დაიჭერდი. არა, რაღაცას რო დავიჭერდით იცოდით, მაგრამ ესეთ კლოში რომ მოხდებოდა. არის. მოსწონს მეტალ ვიბით, ძმაო. როგორც თეილსპინერს ისე ხშირად არ ურტყავს, მაგრამ აჰა, ორივე გატარებაზე დაჯდა. ეხა იქნება ლოყით დაჭერა, თვალით დაჭერა. ღაღაბით დაჭერა, ღაბაბით. აი ღაბაბით არის დაჭერილი ზუსტად. ვა. ნელა, ნელა, ნელა. აი ესეთი გამიშვი. ოქროსფერი. ესეთი. ეხლა არის 9.5 თევზაობა დავიწყებთ ალბათ 6-ზე, ხო სადღაც. პროსტო აი თევზი მინდა ამოვიღო ერთი, რამდენი დავიჭირეთ ამ სამ საათში. უაუ, სავსეა ბიჭო ეს. ნახე. სავსეა სამ საათში. რა ვიცი, მე უნდა წამოვიდეს ესეთი კლევი, შეიძლება წელს არ იყოს. ბაზარი არა, დაურეკოთ თუ გინდა ჭერა. უნდა. თვალში აქვს აღმოტარებული იმენა. ოხ. ამ მეტალ ვიბზე სულ დააჭამა, ამ არასწორმა. სულ აი აიმე რა კაი ზომა იყო ბიჭო, სულ სხვანაირად ურტყავს ამაზე. აა და უთხრათ ვობლერები წამოიღოს. თუ წამოვა. აუ ვეტყვი. საღამოს აქ იქნება. იაფიანი ისიყიდა დაივა, აუ ჩემთან სახლში არ გავა, მაგრამ წამომიღოს კოჭა ძმაო. ხო, მიდი რაღაც დიდი უნდა დაждდეს რა, ესე მიგრძნობს გული აი ამაზე. სხვანაირი დარტყმა მიქონდა. კაფეინები უნდა ვყაროთ. მოდი ბოხოხა უნდა დავსვა რა. არის. პატარა დაპაუზება და ეგრევე აიყო, ესე იგი მოსდევდა. მოყვებოდა. ო, არ გადავხლართოთ დავიცე. ჩემი აა, всё, всё, всё. Всё. და ლუდიც მუშაობს, მაგრამ ტეილსპინერზე უფრო დიდები მოდიოდა რა. ხო, ამაზე სხვა ხო, სხვანაირად ურტყავს. იქ აი დარტყმაზე. ის უნდა ყლაპავდა ბიჭო და ასე მგონია მაგიტო. ხო, ბაზარი არის, ამას ვერ აჭამს და უნდა წამოედოს გვერდიდან, კი, ეგ თემაა. კარტოშკა. აბა ერთი სხვანაირად ესე უნდა გავატაროთ. წესით ამის გატარება ესეა. თუ ერთი. აი. ხო, თქვი არა, დაეშვა. ამას წავჯიგავ ყორჩი იზა. არი, არი. ჯიგიც მუშაობს მეტალურზე, ხედავ? აქეთ ნავი, აქეთ ნავი, აქეთ. შეეცადა შეჭმა. შედი. იმას გავუშვებ ამას. ოხ. წადი ბიჭო, წადი. ნახე რა ჯიგზე ეგრევე ურტყავს რა კაია. ოპა. არა. აი, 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 ეხლა არის. აღარ კარამელისფერი არ მოეწონა ეს პროსტა გავუკეთე. ვა, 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 ნახე. რა იძალიანო, მოდი ერთი რა ხარ. აი ზომა. ნუ რა, კაი რა ძლიერები არიან. აბა მოდი. აბა. ნელა, ნელა, ნელა. ნელა ჯიგარო, ნელა ეს. და დაგირებ აქ. რა წვიმა შეჩემა ღრუბლის ნატამალი აღარ დარჩა და არაფერი წვიმა არ გვიწერია ჩვენ ჩამო დამიჯერე. კაია რა რა უყოთ. პროსტა ჩვენ ჭერაში ვართ ვერ აგიღწერ. მერე ვიდეოს რო ნახავ ინანებ. რა განახო აბა? ცაო, ცაო. აი აქეთ გამოახედე, აქეთ არის პატარა ღრუბლები, მაგრამ ესენი მიფრინავს იქით. მზე საიდანაც ამოვიდა, დილიდან მოწმენდილია სულ. რავი გიო ეხა ჩვენ შენთვის გეუბნებით ეხა და რავი გადაწყვიტე დალში რა. გრძნობას ვიცავ არ აი შაორიში რო კლოვი წარმოგედგინა, ხო იცი, რო წავიდოდი. მაიცა გეხვეწები ერთი რა, რას ლაპარაკობ ძმაო? ვით შეხედე პროსტო ამ თევზს ბიჭო. რა ო ნახე პროსტო რამდენია. ზომები გიო მოდის აი სულ დიდები პატარა არ არის ძმაო. რავი აი ფოტოებში ნახე რა მხელებია ხო ჩაგიგდე? ფოტოები ნახე შეჩემა რა მხელებს ვიჭერ. წავიდა. დასახარჯი ჩინური სილიკონი თუ მაქვს? აი მე მაქვს რაღაც იქ ჩინურები დიდები გაგრას. თან აი გასატარებლად რო კუდიც აქვს. აი ამას გავუკეთე. გავჯერა, გავჯერა. არ გაჩერდეს ეხა კლევი, თორე რომ მოვლენ. გაბრმე ძმაო. ეს არის აბა ძმაო, დამიწყებ. გამოვარდა. დაბლიდან აიღო. დაცემულზე აიღო. მე მგონი ცოტა აქეთ შემოინაცვლა თევზმა, აქეთ ურტყავს. მე მგონი ეს აქეთ გამოვიწიეთ ჩვენ. ო, არა, შემოგვატრიალა ნავმა და იმიტომ. პატარა, ანუ ესეც პატარა. ო, არა, იყო ის მინი ქორჭილა ერთი. ვაფშე ყანყალას არ ვიატარებ, თუ იგავ კიდევაც? აი ჩვეულებრივი წამოღება შეგიძლია და პროსტო პაუზები, იმიტომ რომ პაუზებზე იღებს, ან შეგიძლია როგორც ჯიგი ჩვეულებრივი, ოღონდ ნუ იჭედება რა. ეს სამი ნემსკავი ძალიან. კაროჩე ორი დირკა აქვს. ხო, წინაზე გაუკეთე. წინ რომელიც არის ცხრიდან ახლოს. არა ბიჭო, იქ არ ურტყავს რა ხა. ამოსალეთ თევზი. აა, დაჯდა. დაჯდა რაღაც პატარა. აქეთ წამოიწია მე მგონი რა მართლა, იქ ქვების მერე ურტყავს ეხა. თუ ეს რა არის კაცო? ქვა დავიჭირე? აზე ხარ? დაგიჭერია ქვა? კი, ქვა დამიჭერია. მე პირველად დავიჭირე. ჩავიფიქრო რამე. აი, ყოძილა. ბიჭო, რა ვქნათ ეხა იცი? დავითვალოთ, გადავარჩიოთ რა ცოტა ისეთებია, გავუშვათ, ხო, დავცალოთ ცოტა. და ბუთხუზები რაც მართლა წასაყვანია დავტოვებთ. გამოვედით მოკლედ დასასვენებლად. აი, არ ვიცი, ძალიან ბევრია რა მოკლედ. ალბათ 20 კილომდე იქნება. არ ვიცი, 20 შეიძლება არა, მაგრამ თან აი კაი ზომები სულ, ხო და ეხლა გადავარჩევთ რაც წასაღებია სახლში, წავიღებთ რაც არა აქ. აი ბიჭები თევზაობენ, მივცემთ და დანარჩენს გავუშვებთ და მერე შევალთ კიდე სათევზაოდ. ეხლა დავისვენებთ ცოტა, არის სადღაც 10 საათი. წონა მაინტერესებს, აბა ერთი. რა წონა აქვს? так, აბა ავწონოთ ერთი ჩვენი თევზი, ჩვენი დილის ნადავლი. ოპა. ოხ, ვერ გავბრძოლ. ეს არის 12 კილო. 14 დაწერა მგონი. აა 14. 14 და 29. კაროჩე 14 და 29. 14 კილო რა. სამ საათში, არ ვიცი, სასწაული შედეგია ჩემი აზრით. რაც დიდები ჩავსვით. ხო ეს გავუშვით კიდე, რავი, იმდენი. ამ თევზის გუნდს შეხედეთ პროსტა რა. აი ეს არის ეხა სულ თევზი. აი რაც ჩანს, აი ეს, აი სულ თევზია. დიდი გუნდია რაღაცა, თან დიდი თევზების. ესეც დაბლად თევზია. აა შეიძლება ბადეა, ბიჭო, ბადეს აჩვენებს ხოლმე ხან ესე. მაგრამ არა თევზია დო, არა. ნახე, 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 რამხელა გუნდია რაღაცა. შეხედე რა, პროსტა. გუნდია, ბიჭო. ეს რა არის? სად თავრდება გეხვეწები? ეს მართლა ბადე ხო არ არის ბიჭო? მახსოვს. აი სანამ მთავრდება და აი ქორჭილების დაბლა უსაფრდებიან. რა ვიცი, ბადე არ მგონია, მაშინ ძირამდე იქნებოდა, თან აი ჩანს ცალკეული თევზები. ეხლა არის სადღაც 5 საათი. 5-ია დაწყებული, რაღაც წუთები უკლია მოკლედ. შემოვედით ისევ, ცოტა მოიღრუბლა ქარი ამოვარდნილი და რა ვიცი, ვეძებთ, ჯერჯერობით გაჩერებულია, ეხლა დავიჭირე ერთი ცალი. ხო და ნახოთ, რავი, საღამოს თუ ამინდი არაირია, დაბნელებამდე დავრჩებით და საღამოს ვნახავთ ერთი რა იქნება, ძალიან გვაინტერესებს. მოკლედ, მე მგონი გაიხსნა რაღაცა კვლევი. იქით აგე გიორგებიც იჭერენ. აქ, რავი, აი მე და დავითასაც ეხლა ყველა ჩაგდებაზე პატარები კი მოდიან. მაგრამ მე მგონი წამოვიდა ისევ თევზი. თან აი დაბლა დაცემას არც ვაცდი, ეგრევე ვატრიალებ, იმიტომ რომ იქ ეხა სულ ზაცეპებია რა. აი ეს ქვები როა, იქ რო იჭედება, ვსო ამოღება უკვე. აი, ვა. ქარი თუ ჩადგა მე მგონი საღამოს ძალიან გიჟური ჭერა გველის, არანაკლებ რაც დილით იყო. პროსტა ზომებია პატარები და დიდი წილი. წაღოლ, წაღოლ! გააჭერინე რამე ბიჭო. აქაც ექთება! აქაც იგივე პონტია, აქაც! მთლად იგივე ვერ არის, მაგრამ ხო არ მივიდეთ, ნახე რა კაი დაიჭირა. არა, არა, შეუშლით ერთმანეთს რა. ეშვა ეს დაპალი, ესა. ობამა სად არის, ობამა? მუშაობს, ესე იგი მეტალვიბიც. რაღაცა კაი ადგილს მიაგნო გიომ და ჩაუჯექით ოთხივე. რამდენს გადაუბუარე? ვაიმე, ვაიმე, კლდეებში არ ჩავაგდო ბიჭო, ბიჭო. ცოტა ჩაიძირო. აბა დავაი. ჩვენ არ გადაუვარეთ. არი? არა, არა, ეს ამოვიღო ბიჭო, ეს. ამითი რა, ვერ იღებს რო ურტყავს. ოპა, მეტალვიბი ძმაო! აბა მოდი ნახო, ნახო თეილსპინერი რომ მქონდეს დღე პროსტა. თეილსპინერები არა, გაქვს შენ? ბიჭო, ის არ დავწყოთ რა ჩემი. ხო დაცხობილი არა გვაქვს, გვიგებთ ჯერჯერობით. თქვენ გვიგებთ თქო. არა, ეგრე მორჩება ეს ამბავი. აბა ვნახოთ. არა, კარგად მიფრინავს რა, მომწონს. ხო. ახ, არა, всё, წამოვიდა. აი არ უნდა დააცადო რა დაცემა. ვა, ვა, ქონდა დარტყმა. რაო, რაო, რაო. წამოვიდა, წამოვიდა, ნახე, მიდი გიო შენც ბიჭო. წაიღო ნახე რა დაიწყე. აბა, აბა, აბა. აბა ვისი უფრო დიდი? აბა მეტალვიბი, მეტალვიბი. წავიდა ჩელენჯი. აა, მოიცა, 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 მოვა ჩვენი დრო. აგე თევზი, აგე, აგე, აქაც არის თევზი, აგე. აი თევზი. საღოლ. აი თევზი ბიჭო. გამოხედი აბა, გამოხედი. გამოხედი აბა. წავიდა კლევი. წავიდა კლევი. ეს ცოტა აქეთ. მაიცა დავით, მაიცა, მაიცა არ გავჭედო ერთი წუთი. ეხლავე გადმოვიტან. აი, აი თევზი. აი თევზი, აი აი თევზი. თევზი ძმაო, აი ვაი ბიჭა. აი თევზიო ლიფტი დაუჭირავს გიორგას, შეხედე. არა, მეტალვიბზე რო იღებს ვაფშე. ბიჭო, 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 ბიჭო. ნახე ორივე ნემსკალზეა. ერთი დადო, ამდენ გო! არა, სერიოზული ზომებია. ღირდა წამოსვლა უკვე შეგიძლია თქვა რომ ღირდაო. რა დღეს პუილა მაგინებდი გულში? ბოლოს ვიყავი ასეთ წრეში მორაგული. ბოლოს ტყუილად გვაგინებდი გულში. შუა დღეს. სასოწარკვეთილების ჯამს. ოპა, დავაი, იქით გავუშვათ. ოპა, ო, ვა, რაღაცა მოშლი დაჯდა. შორს. რა კარგად წაიღო. მოდი, მოდი, მოდი. მეტალვიბი მაგრად მუშაობს ძმაო. უყურე. აი ზომას ეხა ამოვიყვან, მოიცა. ნახე და აუ რაღაც ძალიან მძიმედ ბიჭო, ბიჭო და მოიცა, მოიცა, ეხა გადახედ ჩვენ. Big fish-იც ხო არის ძმაო? Big fish-ი გვყავს? მაგარი არა ყავს. არა შო. ეგ რა. არა, ეს ეხა ხო არაფერი, მაგრამ იქნება, მოიცა. ო, როგორ არაფერი. მინდა მართლა შევადარო? აუ, იქნებ ყავი მინდა ეს სერიოზულად. ბოლოში გიო, ეგ ყველაფერი. მშვენიერი ზომა. ეს, აი. კაი ტიპი. რა ესეთ მეტალ ვიბზე მოდის, რავი რა, კარგად, ძალიან კარგად. თეილსპინერი რო იყოს, უფრო შედეგიანი იქნებოდა საღამო, მაგრამ ვნახოთ. ოპა. რა რბილად მიეპარა? აღარ რბილი ჩარტყმებია. არ არის ერთ-ერთი. ვიბრაკურზე ვარ გადასული და რამდენი წამიწყდა იმდენი ვერ იმაშება ეს სოფსეტური. და რატო ანუ თუ გაკლია მოდი შეჩემა ყველაფერი ვარ. არა, დიდი ნემსკავით. ვა, გიო მით. რა კუდი გაეჭედა იმაში. მე ვაფშე 20 გრამის არ მიკეთია, პრასტოის. პრასტოის მიკეთია 8 გრამიანი. ამას გავუშვებ რა, პატარაა, რაც გვინდა ეს. ო, გიო, რა დასვი ეგ? რაღაცა დიდი. საღოლ რა კარგია, ნახე. ფოტოებს იღებთ? ფოტოებს იღებთ თევზებთან? არა, იმას ვიღებ ვიდეოს. აა, ვიდეოს თუ იღებ ვაფშე მაგარი. რა გრამზე ეჩალიჩები? რა გრამს ეჩალიჩები? ვიდეო ეჩალიჩები. ო, რა გრამს? ბიჭო, ისინი და წეღარად გაჩვენეთ ისინი რა. რაღაცნაირად არ უყევი. ოპა, კი პორჩხალები. თევზზე მოდის. არა, კი პორჩხალა არა. ლურჯფერი არ მოდის. ვობლერივით თავები ახმეთ. ხო. დავიდი, დავი, ჩემ. რაღაცა პატარა დავასვი ძალიან, ნახე მე. რა დრო სილიკონი გამიჭრი კამერა კიდე. ნახე რა, პროსტო ამის ხელაა ეს მეტალვიბი, რა უნდა. ადი რა. და ვიბრაციასაც აკეთებ? ეს სტანდარტული იმით რა. რა დამიწყვიტა მე შეჩემა ერთი ჯერ უკვე არა. მოდი მოგცემ შეჩემა. გინდა? და რავი, ან სილიკონი თუ გინდა, რავი, ყველაფერი. აქ ვიბრაკუდს გავუკეთებ რა. პროსტა ფერი უნდა რაღაცა, კაი. ბიჭო, გადმოაქვს. არის, არის. რა ისა? წამოვიდა, გაიხსნა რა, აი დილით ამაზე მაგარი იყო მაინც. კი, დილით. ჩვენთვის ხო და არა, ჩვენთვის კი არა, ობიექტურად რო ხო, აბა. ობიექტურად რო შევაფასოთ ეგრეა. ეს ის არ ნიციტა ზური. არა, ამას უშვებ კაცო. დავით, რა არის ზაპასნოიზე ზიხარ, მარტო მე როგორ გავუმკლავდი ამათ? მიდი, რაღაცა მიაბი, მააბი. რამდენ დამიწყვიტა? ამ ჩემი ზაბა. აი შე. ჩვენ მიგვათრია. გამოიტანს. ვარ. კაროჩე, ამ დიდი მეტალი. ორ წილას ამოვწურავ მე. მე რამე კაი თევზზე ვიაროთ. ოპა. ახ, გაეშვა. გაეშვა. რამე ვაცე და ნახე რა ფულ ვაყენია. აბა რა ვქნა ძმაო, ეს კაცი ვარჯიშობს გადაბმებში და მე ვთევზაობ მარტო. ამ და ჩვენც ხო უნდა გაუხარო გული ძმაო ეხა. ხო, ჩაწყობილია ყველაფერი. დილით ამის გარეშე ვითევზავე და ეხა ხო უნდა გავიწორო. აი ესეც სატყუარაძეთ. მოკლედ რაც კი რამე მქონდა, ყველაფერი ვცადე რა დღეს. და ყველაფერზე დავიჭირი, რავი, არ ყოფილა სატყუო რა. ერთი აი ყავისფერ სილიკონზე არ დაჯდა მარტო არაფერი. გავუშვებ ამას პატარა. ო, აი თუ არა. ვერც მოვასწარე წამოღება ეგრევე. ცოტა. ო, დაიზომოა რაღაცა. მოდი აბა ერთი. ვინა ხარ? აბა. აი. დაპატარავდნენ რა, დილით უფრო მაგრები მოდიოდნენ, მაგრამ იქნებ კიდე რაღაცა ეშველოს. აი ესეთ რავი, რა ქვია, არც ვიცი ამას. დააწყა თუ არა, გავიდა ნაუბლამ. ო, რაღაც კაი ზომა დაჯდა. ბიჭო, ბიჭო. რაღაც ხო, კაი ზომა. იქით რა. ცოტა ვიცი, რაღაცა კაი ტიპია. ნახე, ნახე, ნახე. არა ძლიერია, უბრალოდ არა დიდიც არის. მშვენიერი. ო, ეგრე გავთვალე. წინ არ წამოვიდეს. ობამა მიდი არ შემარცხო. სად ქვაზე ხო არ დააგდებ? ოპა, არის, არის, არის. გაეშვა. გაეშვა რა კაი იყო. წამო, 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 თორე ყველაფერი დაგვისვენდება ჩვენ. რამდენია აბა? აბა მოიცა. აბა რა რო არ წონეს. მოიცა თან ვიღებ. როგორ არ წონეს? გამიტე ხეტო. აი ეხა აბა მიდი. ვერ აწერ. ხელებით არ დამე. ნახე რამდენია პროსტო. ეს დაიჭირეთ რომიდან რომამდე? რავი 2-3 საათში რა. რამდენი? 20 კილო. შეჩემა 20 კილო. ვერ ავწიე ბოლომდე რა 20 კილო. რა 20-მდე ავიდა რა. 20-ია ეხა და დალშე რავი თუ აწევ აბა მიდი აწიე. დავითა მოდი აწიე რა. მოკიდი ამეებში მოკიდი აუცილებელი არ არის მაგაზე გეჭიროს. მიდი, დავაი აბა. 19 20 კილოა ზუსტად. 0-0-ია შეჩემა. არის 20 კილო იქნება ეს. სავო. 2-3 საათში ხო რეალურად? ხო რა. 2-3 საათის კლოვი ღადაო. ყავიში დავიტე. და ალგეთზე გავდივარ. მოკლედ დავამთავრეთ თევზაობა, აი გიორგი ჩამოვიდა, ჩვენი მეგობარი, დაუძახეთ კაი ჭერა რო იყო და საღამოს ნუ 4-დან ეხლა არის 7 საათი რა, აი დაიჭირა 20 კილო. მოკლედ მაგარი ჭერა იყო, არ ვიცი, ძალიან გაგვაკვირვა დღეს. წალკამ და ნაპირიდანაც შეიძლებოდა ჭერა, მოკლედ ნაპირიდან აი ამ ქვებს თუ დაუყვებით, მაინც ნავითაც ვიდექით ისედაც ნაპირიდან სადღაც 50-100 მეტრში, ანუ სადაც მოდიოდა თევზი რა. ასე რომ დღეს გემშვიდობებით, კაი თევზაობით და კიდევ უფრო კარგის იმედით. ამეებს წავიყვან დღეს სახლში ცოტას. მოკლედ მაგარი იყო რა. 14 კილო, 14-ზე მეტი დავიჭირეთ, მე და დავითვამ და 20 კილო აგე, არ ვიცი, 34 კილო რამოდენიმე საათში რეალურად. აბა ჰე, აბა ხო, შემდეგ თევზაობამდე.